ვინახარ რა ხალხი ხარ ფეხბურთელები ხო ამდენი შეცდომის დაშვება ერთ თამაშში როგორ შეიძლება კაცო გადამრევენ ესენი გადამრევ თქო ვინახართ რა გინდათ რანაირად აგიხსნათ როგორ აგიხსნათ დაბრძანდით დაბრძანდით გადამრევთ რა თქვენ მე გადამრევთ გასაგე მესმის რომ თამაშობთ მესმის რომ თამაშობთ არა ხანდახან გოლით ვარ გავიტანოთ ვერ ვიგებთ თამაშს ხო ხერ დაბირდი მომისმინეთ კარგად ახლა მომისმინეთ რა უნდა გოლის გატანას რა უნდა რომ იღებ ბურთს გოგორელია შეგეუბნები რომ იღებ ბურთს გადააწოდებ ბიჭიკაშვილს ბიჭიკაშვილი გადააწოდებს ფხაკაძეს ფხაკაძე მერე გადმოგაწოდებს ისე შენ დარტყმა არის მერე წავიდა წავარტყი ბურთი მივიღეთ შორი შორიდან ჩავაწყდით ბურთს აჯარიმოში დაარტყა თავი გაიტარა გოლი მერე დაიწყა სიმღერა ცენტრალურ თამაში ისე წავარტყო დიკავე ცენტრში ერთ მოტყვა მეორე მესამე დარტყმა არის ხო ხედა ვერცუში სამი გოლი გავიტანე აგერ დიხანი ამყოფნის თუ არა 5-6 გამქონდა ადრე ვინახართ რა გინდა თქვენ თქვენ სხვანაირი სჭირდებათ რა ქვია რაღაცა ფსიქოლოგიურად ხართ სად არის ჩვენი ფსიქოლოგი მართლა სახშია წევს რა ჭირს ავი დეპრესიაშია თუ რა ვინახართ რა გინდა შენ მომისმინე ხო წეღან რა იყო წეღან ის რა იყო რო გაგიხარდა და შემოირბინე მთელი სტადიონი და იქ კუთხურის ალამთან იცეკვედა მაისურის გახდა და ფრიალი ჰაერში რა იყო აუტი ვის არ ჩამოუწოდები კიდე მომისმინეთ გასა გაიტანეს იმათმა გოლი გასაგებია რომ უხარიათ მაგრამ თქვენ რაღაც დაძდევხართ თქვენ რაღაც დაძდევხართ და კოცრასაც გააჩნია ზასაობა გამიგონი ეხა თქო მოწინააღმდეგე გეკო კიდე ერთხელ და სამუდამოდ უკვე მიათეთ გეუბნებით არველაძეს პას ნუაძლევთ დაანება მაგათ ფეხბურთის თამაში თავის აღურებლად დადის ტრიბუნაზე რა ნუაძლევ პას არველაძეს გამიწე შიტოვი ძალიან მაგარი მინდორია შენ დაანებე ძოვას თავი და მომისმინე კარგად ერთხელ და სამუდამოდ დაიმახსოვრე რომ კაზაჩოკებს ნუ იცრებ ფეხბურთის თამაშის დროს მეექვსე ბურთი გახეთქე უკვე და ერთი ძალია დარჩენილი სულ სულ უნდა შევცვალოთ ახლა მომისმინე ყველაფერი შედადგები კარებში შეტოვიშ დავდგები ეხა მაღალი ბურთები სატვე ჩაი ვარ მაგრამ დირკაზე არ ვიცი ეხა რა არ ვიცი შეიძლება გამივიდეს ეხა დი არა უშავს მოწინააღმდეგის წველი ქვისლია შევიდო მეტყვი მაღალს დაგიწყავ ხო მომისმინე შენ რა შევა კუთი კიდე დაჭიმული გაქვს აა დაჭიმული აქვს რა კუთი დაჭიმული აი ჭიარა არ ვიცი დაჭიმული დაჭიმული ჭიდაუჩი ჭიდო ერთი ხოვნა მაგ რა ხო არ ვიცი მეც რომ მიყიდოთ რა ესეთი ჩასაცმელი რა შორტი კიდე მაგ თუ გამოუკვდი ამით იმის ეხლა კიდე მზეა დაურბივარ და რაღაცა წვიმარო დაუშვა სველდება ტყვიასავითა ვერ ვიძრები ჭიდაუჩ დღეს არ ნერვიულო დღეს ვიგებთ უეჭველი ვიგებთ რა იცი უეჭველი რო ვიგებთ იმიტომ რომ სამი წამყვანი ფეხბურთელი არ ყავთ იმათ მართლა უეჭველი ვიცი მაგი კი არა რა სჭირთ ბენზინი გამეტავდა თორე იმ მორსას დავეწეოდი და ხუდი არ ეყოლა კოჩახ კარგი ბიჭი ხარ. კარგი ბიჭი ხარ. და ამისთვის დღეს არ ითამაშებს კუჭუხიძე, მაინც არ არის და შეგიძლია მეორე ბუთით ჩაიცვა. რა მაგარია ორი ბუთი მეწება. სწორი ბუთი და. ხო, მეტანე მე ღირსეს მაი გადაიცა. კიდე. შენ მომისმინე. შენ სტადიონზე შესვლა აღარ თხო. რატო მეც ხომ მითხა რომ შევიდე ხოლმე სტადიონზე. ხო შეგიშვი გუში 15 წუთი. მე 15 წუთი ტაიმირო დამთავრდა შესვენებაზე შემიშვი და რა თქმა შესვენებაზე შესვლა შესვენებაზე რა ისაც კი არ მიდა ის კარგი თამაში მინდა რომ შევიდე გუშინწირო გათამაშე რა მე რა რა თამაშე სამი ბურთი არ გამიტანე ხო გამიტანე ხო მიდო დამაგე 3-0 სამი ბურთი რო გაიტანე მე გეგო
გავიდე. Всё, დამთავრდა. მომისმინე, რა მინდოდა მეთქვა. ხო, კიდე. ერთი. როცა იქცევა ფეხბურთელი, თან მით უმეტეს ჩვენიანი, ნუ მიდიხართ, ნუ დახცინით. მისი გაჭირება ყოფნის ადამიანთა, შენ კიდე სადაც აქცეულ კაცს დაინახა, ნუ აზრობ ამ შორტებს და მაისტურს. არა მაგდა, რა უთნა, გაწარდავა. მე რა იმ აქცეულს აჭირდება და დაანებე თავი. ხო, და კიდე მომისმინე. რაღაცა თავიდან ვიწყებთ, თვითონ ნორმალურად დაიწყებთ, ნორმალურად ყველაფერი და მე უცებ აი ბოლოს გაშტერდით, სულ ყველა ასე გაშტერებულები იხედებოდა. რა გჭირთ რა დაგიტოვიჩი? პირველი ტაიმის ბოლოს შემოვარდა ის ტიტული კაცი და მთელი ყურადღება გადავიტანეთ იმაზე, ვეღარ ვითამაშეთ ეხა და რა გვექნება? მომისმინეთ, რას გეტყვით ეხა? რამდენი გივი თავის სულთან საყარელ შეისტრებს და გამოეკიდება და გამორბის ის ტიტული კაცი, ფეხბურთი ვერ გვითამაშია, ესე იგი ჩვენ აქ. მომისმინეთ ახლა ახალი ტაქტიკით. თამაშობთ, კარგად მომისმინეთ, ეს არის ჩვენი მოედანი. ხوار ეს აგერ არის შენებარე ბინა. უკა რაღიც კვადრატი ხوار იცი და ვინა? რაღიც და მომიწევი. არა მე თავი არ მაინტერესებს, არ მინდა. აშენებულს ვიყიდი. მომისმინეთ. კარგად. ესე იგი ეს არის ჩვენი კარები. კარებში დგას ჟავია. მერე ორი მცველი იქნება აქედან და იქიდან, რომ ვიყო დაზნოული. მერე სამი მცველი იქნება წინ. მერე ნახევარდაცვაში იქნება 4 კაცი. მერე წინწაწეული ნახევარდაცვა იქნება 5 კაცი. 5 კაცი და ორი თავდასხმა. ბევრია, ბევრია. ბევრია. თავარი არ დაგვაკლდეს. და მეტი თუ იქნება და მორჩება არაფერი. და კარგად მომისმინეთ ახლა კიდე. აქ მარჯვენა კუთხეში, მოედნის მარჯვენა კუთხეში. მოედნის მარჯვენა კუთხეში არის ძროხა. ძროხა არის დაბმული. და რაც შეიძლება ამ ხარეს ბურთი არ ჩააწოდოთ. იმიტომ რომ ეს ძროხა იქ შვება რაღაცებს ფეხიერ დაგისრიალდეთ და თან კიდე კარგად მომისმინეთ. თან კარგად მომისმინეთ. ეს ძროხა არის მაკეთ. და ბურთი არ მოხდეს, თუ არა ზურია გადაგვდგავს და მოგზირკავს საქანა ყველა. გასაგებია, ხო? კი, ესე იგი ამ ტაქტიკით თამაშობ. კი. ხო, ნორმალურად ხართ. აი პირველ ტაიმში არ გამოხვი, არ გამოხვი. მეორე ტაიმში მაინც გამოხვი, ისე ყველა. ორი მატჩი, თამაში გვა. რა, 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 რა